გაია, ეს არის ასოციაცია, რომელიც ახალხანს დაფუძნდა, ძალიან დიდი ენერგია ჩაიდო ამ ასოციაციის დაფუძნებაში. ეს არის ის სივრცე, სადაც ადამიანთა ჯგუფი ზრუნავს და იზრუნებს დარგის განვითარებაზე და იმ დარგის, რაც დღეს მსოფლიოში პოპულარულია, ეს არის საინიექციო პროცედურები, ბოტულოთერაპია, შემავსებლები, ეგრეთ წოდებული ფილერები. ამ პროცედურების გაკეთება, რამდენად სწორად უნდა მოხდეს, როგორ უნდა მოხდეს, სად უნდა მოხდეს, ეს არის ზოგადად პრინციპში სურვილი ასოციაციის მოქმედების და ამ გუნდის, ჩვენი გუნდის არის ის, რომ განვითარდეს დარგი, მოხდეს სწორი კოორდინაცია ჯანდაცვის სამინისტროსთან ამ დარგის განვითარების თვალსაზრისით, ჩამოყალიბდეს გუნდი, ვინც იზრუნებს დაუშვათ ისეთ პაციენტებზე, ვისაც სჭირდება გარკვეული დახმარება, თუ კი სპეციალისტს დაემართა რაიმე გაუთვალისწინებელი და ეს გუნდი იქნება გარკვეულწილად მხარდამჭერი გუნდი ამ მიმართულებით, ასევე სწავლა, განათლება, სხვადასხვა კურსები, სადაც შეიძლება ადამიანმა აიმაღლოს კვალიფიკაცია, გადამზადდეს, მომზადდეს იმისთვის, რომ სათანადო კვალიფიკაციით და პროფესიით, პროფესიონალიზმით აკეთოს ეს საკმაოდ რთული და საკმაოდ საპასუხისმგებლო პროცედურები. ასე რომ გაიას საწყისი ეტაპი პრინციპში დაფუძნების დღიდან დღემდე ძალიან კარგად არის გავლილი. კიდევ მომავალი იმედები გვაქვს, რომ შემოგვიერთებიან წევრები, ვინც ამ მიმართულებით იზრუნებენ ამ ასოციაციის განვითარებაზე და საერთო ჯამში ეს ყველაფერი მოხმარდება სახელმწიფოში დარგის გაჯანსაღებას.